გზავნილი ვუჰანიდან, ასე ქვია ტელეკომპანია BBC-ს მიერ მომზადებულ რეპორტაჟ, სადაც ადგილობრივები მსოფლიო მოსახლეობას სხვადასხვა სახის რჩევებს აძლევენ და განვლილი მძიმე დღეების შესახებ საკუთარ გამოცდილებაზე საუბრობენ. ჩვენი ჟურნალისტი უჩა პირმისაშვილი დაინტერესდა ამ თემით და ნახოთ მის მიერ მომზადებული ეს ნამუშევარი. Როგორია იმპაციენტების მდგომარეობა, რომლებიც ინფექციურ საავადმყოფოში გადიან მკურნალობის კურსს და ტრადიციულად ინფექციონისტი ალექსანდრე გოგინავა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა ბატონო ალექსანდრე, გვითხარით, როგორია იმპაციენტების მდგომარეობა, რომლებიც თქვენთან გადიან მკურნალობის კურსს? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩვენთან ამჟამად ინფექციურ საავადმყოფოში რჩება 33 პაციენტი დადასტურებული COVID-19 ინფექციით. აქედან 6 მდგომარეობა ფასდება როგორც მძიმედ, ერთი პაციენტის მდგომარეობა მათ შორის არის კრიტიკულად მძიმე, თუმცა ამ პაციენტის მდგომარეობა დინამიკაში დამაკმაყოფილებელია, სტაბილურია და გვაქვს ასე ვთქვათ დადებითი დინამიკა როგორც ლაბორატორიული, ასევე კლინიკური სურათის მხრივ. Სხვა დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა, ასე ვთქვათ, დინამიკაში ფასდება როგორც დამაკმაყოფილებლად და მცირედ გაუმჯობესებულად, ასევე არიან ახალი პაციენტები, რომლებთანაც ტარდება შესაბამისი კვლევები და დღეს დღის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ნახავთ თუ ზოგადად რა მდგომარეობაა მათთან როგორც რადიოლოგიური კუთხით, თქვა და აქვთ თუ არა პნევმონიები, ასევე ლაბორატორიული კუთხითაც. როგორც წესი თქვენ გაველოდებით ხოლმე კარ გამბებსაც, რომ გითხრათ დღის განმავლობაში ხომ არ ველოდებით უარყოფით პასუხს ახლანდელ პაციენტებზე? კი, ჩვენთან ასე თქვა რამდენიმე პაციენტთან დღის განმავლობაში და ხვალ დილამდე ალბათ გვეყოლება კიდევ რამდენიმე გაჯამრთელებული პაციენტი. ბატონო ალექსანდრე, ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, 200-ზე მეტი ინფიცირებული ყავს საქართველოში, დადასტურებული ინფიცირებულებს გულისხმობ. რა თქმა უნდა, მესმის რომ ზუსტი ციფრები შეიძლება ვერ დაგვეისახელოთ, მაგრამ აი უხეშად რომ გვითხრათ ასაკობრივ ჯგუფებად რომ დავყოთ პროცენტულად, აი 30 წლამდე და უშუალოდ 60 წლამდე და ზემოთ, აი რა პროცენტია პაციენტების? სხვათაშორის შეიცვალა ასაკობრივი ზღვარი, ანუ თავიდან პირველ ასე თქვა რამდენიმე კვირაში უფრო იყვნენ ახალგაზრდები, ანუ ძირითადად იყო იმპორტირებული შემთხვევები და იყვნენ თქვა ჩამოსულები სხვადასხვა ქვეყნებიდან და იყვნენ დაახლოებით 30 წლამდე პაციენტები. ეხლა მოიმატა და დაახლოებით მესამედი შეიძლება მეტიც უკვე მოდის მოზრდილ და ასაკოვან ადამიანებზე, ვისი ასაკიც არის 60 წელი და მეტი. ანუ ეს ასევე განაპირობებს პროგნოზულად სიმძიმესაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ასაკობრივ ასაკიან ადამიანებში და იმ ადამიანებში, ვისაც შესაბამისად აქვთ სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები, ეს ასე ვთქვათ ინფექცია მიმდინარეობს მძიმედ. ანუ ეხლანდელი სტაციონარიზირებული პაციენტების თქვათ მესამედი უკვე არის თქვათ 50 წელს გადაცილებული. ბატონო ალექსანდრე, მოკლედ გაჩნდა ასეთი შეკითხვა ერთ-ერთ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელზეც თქვენ დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ესეთი ჩართვის დროს ისაუბრეთ. ეს არის შინ მოვლა, როდესაც მსუბუქი ვითარება ვისაც აქვს შეეძლოთ დარჩენა სახლში და მკურნალობა გაგრძელდებოდა ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. მაგრამ კითხვა რასთან დაკავშირებით არის? თუ კი ეს ადამიანი ინფიცირებულია და მაგალითად არის ასაკში, როდესაც საკუთარი თავის მარტო მოვლა არ შეუძლია და ჭირდება ვიღაც დამხმარე, როგორი იქნება აი ეს საკითხი მოგვარებული? ის დამხმარეს გარეშე იქნება და ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ივლიან მასთან მუდმივად, თუ აი როგორ გვარდება ეს საკითხი? მოგახსენებთ, ასე ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში გააჩნია ადამიანს რამდენად და აქვს საშუალება, რომ იზოლირებული იყოს მარტო და თქვათ ასაკს გააჩნია და ბევრი სხვა ფაქტორია. თუ ის არის თქვათ
Zdasruli, da mas aks izolatsiis sašualeba da aks daavadebis subuki mimdinareoba da ar chirdeba ase tvkat sakhshi sva adamianis qopda ratkomanda jobia ro is ikhos izolirebuli marto da mkhvalt tvkat garidan mokhde shechodeba sakmobis da svada sva ase tvkat sajiro nivtebis rats khdeba khome ekhlat tvkat izolirebuli adamianebi arian marto da matan tvkat ojakhis tsevrebs an sva adamianebs miak svada sva sakopas khovrebu da ase tvkat sasi tot საჭირო ნიუთები. Ამიტომ იმ შემთხვევაში თუ აქვს ადამიანს რესურსი და თქვა ასაკით თავისი ასე თქვა ზოგადი მდგომარეობით შეუძლია რომ იყოს სახლში ანუ ამ საკარანტინო სივრცეში მარტო უმჯობესია რომ ესე მოხდეს დანარჩენ შემთხვევებში რა თქმა უნდა იქნება სხვა ადამიანთან ერთად, მაგრამ ესეთი ავადმყოფები უმჯობესია, რომ ვისაც ჭირდება სხვა ადამიანების მოვლა და დახმარება, იმყოფებოდნენ სტაციონარში. Ანუ ბინაზე მკურნალობას ძირითადად მსუბუქი პაციენტები, ასე ვთქვათ, საჭიროებენ და მსუბუქ პაციენტებთან მოხდება და თან იმ ადამიანთან, ვისაც ამის საშუალება აქვს. Padnu Alexandre, da, bolos să se ducă cu amintea Dagisuat, COVID-19 spirobepsi de imahal realoba și romășit, ciungela, schorop, schoa infecții uri patologie, bisam suharot, arsat gam krala, ho, arisic, stafilococuri, pneumonia, kuntrușat, itela, intoxicație, bisuada, schoat, unda, cu ebiti, intoxicația, ai tuki, ai es patologie, bi, șeh, ara, adamia, sanu, am șem treba și raga idla, ni mokmedeps, mumartuianova, rogori una, ihos, tkvenuna, mogmarton, tu rogori una, moixne. Ert iset svatashoris saquradgeboda ise nishandobliv names vitqi zogadad roesat svatasho daavadebis pandemiebi aris khome metnaklebat mtsirdeba svatadaavadebit statsionarshi momartvianoba ratkomunda is daavadebebi ar gamkralan arian da iseti patsientebi vtkad svatasho klinikebs mimartaven imitoro chveni klinika am etapze gadartulia rogoz kholot covidis mimghebi klinika da chventan tsvara kholot covidit infektsia თუმცა სხვა ინფექციების რაოდენობა მიმართვიანობა ჰოსპიტალში რა თქმა უნდა იკლო მაგრამ მე ასე იმ ადამიანებს მინდა მივმართო ვისაც თქვა სხვა დაავადებები აქვს და არ მიდიან ჰოსპიტალში თუ მათ ამის ასე თქვა მძიმე მიმდინარეობა აქვს დაავადების აუცილებელია რომ მიუხედავად იმისა კოვიდი ექნება თუ სხვა ინფექცია აუცილებელია რომ მაინც სამედიცინო დაწესებულებებს ან მინიმუმ პირველადი ჯანდაცვის რგოლის ექნება სატელეფონო ასე თქვა კონსულტაცია ჩაიტარო გარკვეულწილად ოთარის კითხვა უნდა განვავრცო რაც უფრო მატულობს ინფიცირებულთა რაოდენობა მით მატულობს მოსახლეობაში შიში ხო რომ არ დამემართოს კოვიდ-19 აქვს რამდენიმე სიმპტომი კოვიდ-19 რომელიც არის გამოკვეთილი და რომელზეც მუდმივად საუბრობთ თუმცა კიდევ ერთხელ რომ გამარტოთ პირობითად მე მაქვს მშრალი ხველა მაგრამ სხვა არაფერი არ მაწუხებს და არ მაქვს სიცხე ეს რამდენად საგანგაშოა კონკრეტულად რამდენ კრიტერიუმს უნდა ვაკმაყოფილებდეთ ამ სიმპტომებიდან რომ მივმართოთ უკვე ინფექციონის ან შესაბამის კლინიკას იცით რა, მხოლოდ მშრალი ხველა, ერთეული მშრალი ხველა არ არის კრიტერიუმი მიმართვის. თუმცა თუ ეს მშრალი ხველა იქნება დინამიკაში მზარდი, ან თქვენ დაგემატებათ სხვა სიმპტომი, როგორც არის სუტკვის გაძნელება, ქოშინი ან ტემპერატურის მატება, ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ თქვენ მიმართოთ ცხელ ხას სადაც დაუკავშირდებით ასე თქვა პირველადი დაჯანდაცვის რგოლის დატრენინგებულ ექიმს და ის მოახდენს თქვენ შეფასებას და შემდეგ მოხდება თქვენს რა ანუ პაციენტს გულისხმობ ანუ შემდეგ მოხდება მისი ასე თქვა გადამისამართება ან ცხელების ცენტრში სადაც გამოიკვლევენ და შემდეგ დადასტურების შემთხვევაში გადაიყვანენ უკვე COVID-19-ის პროვაიდერ კლინიკაში ანუ კლინიკურ სურათს მხოლოდ ერთი სიმპტომი არა თუ სიმპტომები დინამიკაში მზარდია თუ ტემპერატურული რეაქცია ერთი დღე კი არ არის გახანგრძლივდა ან მოიმატა ან დამძიმდა მდგომარეობა ან დაერთო სხვა სიმპტომები ამიტომ არის რომ აი ამ სიმპტომების დინამიკის შემდეგ უნდა მოხდეს აუცილებლად ოჯახის ექიმთან პირველადი ჯანდაცვის რგოლის ექიმთან დაკავშირება რომელიც თქვა პაციენტისგან განსხვავებით არის პროფესიონალი და გაშიაფასებს რამდენად სამისი სამედიცინო მდგომარეობა არის საყურადღებო და საჭიროებს შემდეგ კვლევების ჩატარებას ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე ჩვენს კითხვებს ექიმი ინფექციონისტი და ჩვენი თანაწამყვანი ალექსანდრე გოგინავა პასუხობდა